მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის ვორონეიცო და დღეს მე ვიღებ ვიდეოს. მოკლედ, ჩემთან არის ჩემი და და დღეს ვაპირებ გადავიღო სპონსორული ვიდეო და ამ ვიდეოს თემა იქნება იაპონური ტკბილეული. აი ასეთი ყუთით. ხო, ნუ დამეხმარება ამ ვიდეოში დღეს ჩემი და და დავაგემოვნებთ, ვნახავთ რა იქნება, იმიტომ რომ არ ვიცი, არ მაქვს. ხო, ეს არის თუ არ იცით, პრემიუმ ყუთი აქ უნდა ეწეროს სადმე. მოკლედ არ აწერია ყუთს, მაგრამ უნდა ეწეროს. და ნუ ეს არის პრემიუმი, შეგიძლიათ ეს ყუთი შეიძინოთ საიტზე tokyo3.com-ზე და როცა შეიძენთ, გადაიხდით რაღაც საფასურს და ყოველ თვე ჩამოგევათ ეს ყუთი, ყოველ თვე სამ თვეზე. და 1 2 3. ნუ კაი, 3 2 1-ს გეგმავდი, მაგრამ წავა. ოკეი. ანუ ხო, ეს რაღაც ბურთები თავიდან. ნუ ჩვენი წიგნი არის ეს ასე. რა მაგარია? ხო, მე ეს ბურთები ჩემ ხელში, მაგრამ კაი, ანუ ეს გვაქვს ჩვენ, მოდი ახლა ისე დავდებ, რომ ჩვენ დავინახოთ მაინც რამე. Sweet Valentine, ეს არის თუ არ ვცდები თებერვლის ყუთი, ამიტომ აქ არის ვალენტინობასთან დაკავშირებული წიგნები, წიგნაკები, ტკბილეული. და კაი, მოდი დავიწყოთ ტკბილეული. რა? ის მერე მე მაჩუქე. რატო? იმიტომ. მიყვარს ეგეთი რაღაცები. ანუ პირველი მოდი ვნახოთ ეს რაღაც რაც არის ქალბია წერია ზევით და ნუ როგორც ჩანს კრეკერები არის შოკოლადით და მარილით, აი მარილი ახატია, არ ვიცი, მარილი საიდან გაიხიდა, მაგრამ მარილიც არის. კარგი შეფუთვა არის, ძლივს გავხსენი, შეფუთვა ასე 10-დან 7. აი ასე გამოიყურება. და ნუ გარედან უფრო ლამაზი იყო ვიდრე შიგნიდან, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა. კრეკერია. ჩიფსებს გავს. კაი. რანაირი რაღაცა მარილი. ანუ ეხლა გიხსენით როგორი რაღაც არის. ჩიფს რომ წაუსვა შოკოლადი და რომ ჭამო. ზედ მარილი ჩააყარო, დააყარო. გადამღებსაც გავასინჯო. ჩიფსია შოკოლადით რა, ცოტა ანუ უცნაური კომბოა. მე ამას დავწერ სამს, იმიტომ რომ რაღაც არ მომწონს. არც მე. მე სამს ვუწერ. ოკეი, კაი, მე შევჭამ მაინც. პირდაპირ ყურში რომ იხრამუნებ ამებს. ეს პირველი უგემური რაღაც ჩიფსი. მაგარია, კარგად დაიწყე იაპონია. იაპონიურია თუ? ხო, იაპონიური. კაი, მეორე რაც გვაქვს ეს არის რაღაც. არ ვიცი რა არის. იმიტომ რომ შიგნით როგორც ვიცი არის ხელით ნაკეთი ტკბილეულიც რაღაც ანუ ხელით გაკეთებული უცნაური რაღაცეები არის შიგნით რა. ზედა ხატია ეს სადღაც და არ ამ ადგილას რაღაც. ეს და ანუ გასახსნელად ყველა არის. ძნელად გასახსნელი. 3 hours later. ნუ ხო ეს მაკრატელით გავჭერი, იმიტომ რომ არ იხსნებოდა და ვნახოთ რა არის შიგნით რაღაც პლასმასი მიდი გამოწიო შენ. პლასმასი და შიგნით არის რაღაც მტვერი. რაღაც შაქრის სუნი აქვს, შაქარი. შაყარი აქვს. არ ვიცი ეს რა არის, ქვიშა. აზე არ ვარ რა არის, მაგრამ ანუ როგორც ჩანს კეთდება, ხოლმე ამიტომ. არ ვიცი როგორი გემო აქვს, მაგრამ მე რას გახსნ? ანუ კაი სუნიც არ აქვს. რავი, ანუ ჩავყრი და ვნახოთ როგორი რა იქნება. ეს არის შოკოლადი. ვერ ვხსნი. ანუ ალბათ ესე კეთდება, არ ვიცი, მაგრამ რაღაცას ვამზადებ ეს არის შოკოლადი. კაი შოკოლადიც მეორეგან იმას ქენი. და ეს რა არის, ანუ? ჩაკვინჯო. პირველად ვსინჯავ რაღაცას, რაც კანფეტია და გემო არ აქვს. ანუ საერთოდ არ აქვს არაფრის გემო. კაი სუნი კი აქვს. ჯერ ალბათ შოკოლადში უნდა ჩავაწოთ და მერე უნდა ჩავაწოთ აქ. კაია. და ეს რისთვის არის? მე რა ვიცი. უცნაური რაღაც არის, ანუ. საქართველოში ესეთ რაღაცა არ იყიდება მგონი, იმიტომ რომ გემო არ ქონდა ტკბილს. შემდეგი არის ესეთი პიკაჩუს. აა, შემდეგში პოკემონის ის არის. პოკემონი კი არა, პიკაჩუ თუ რაღაცა. პოკემონი. ალბათ ესე იხსნება. პოკემონების მაგარი. მე გავხსნი რა. პოკემონებს მე უყურებდი ადრე ეს ცოტა. გავმართო ხელიდან, მე ვერ ვხსნი, მე მიწევს ესე ვიყო, სანამ ჩემი და გახსნის. All around me are familiar faces. არ ვიცი ეს რა არის. მეც არ ვიცი ეს რა არის. ეს არის სტიკერი, აუ რა მაგარი სტიკერია, თან ეს თუ არ იცით არის პოკემონი, ანუ სახელი არ ვიცი ამის, მაგრამ ანუ შეუძლია სხვა პოკემონებად გადაიქცეს. და ნუ სტიკერი შიგნით ერთი პატარა საყვარლობა რაღაც. კარგი, გავხსნათ მეორე, ხო, რა ვიცი ეგ გახსენი შენ მიდი. აუ და შიგნით არის რაღაც წვენებიც, როგორც ჩანს, ჭიქები დაგვჭირდება მერე. და შიგნით არის რა ფორმებია? ჩემთვისაც ყური არ აქვს, უყურო არ მინდა, ყურიანს ავიღებ. და ანუ ეს არის შიგნით, როგორც ხედავთ, რაღაც შოკოლადისა. ანუ ალბათ პიკაჩუ უნდა იყოს. მოდი ვაჭამოთ და გემრიელია. ხო, გემრიელია, ანუ. იცით რის გემო აქვს? აი ძესთან რომ უნდა მიაყოლო რაღაც. ხო. მაგის ცალკე რო ჭამ მაგას. შოკოლადის და იმის ვანილის. მაგას არ გავს? მჰმ. ხო, ნუ ეჭვი ძესთან არის საჭირო. არა, მაგრამ კაი რამეა, რა ვიცი, ანუ არ ვიცი რა არის, მაგრამ ეს დევს შიგნით. აუ, კიდე რამდენი დარჩა გასახსნელი. ძალიან ბევრი არის. დაავლო ხელი ეგრევე, არც მკითხა რომელი მინდა მე. და ამას რას უწერთ? აა, ხო, ვუწერთ. რავი, პირველს უგემური რო იყო, იმას უნდა დაუწეროთ ჯერ. რას? ქულა ამას და ალბათ დავუწერ, რა ვიცი, ოთხს, იმიტომ რომ წინაზე ნუ გემრიელი იყო, მაგრამ მაინც უცნაურია რა, ამიტომ 10-დან 4-ს დავუწერ მე. შენ? მეც 10-დან 4. რამე სხვა ქულა რო დავწერო არა? არა. ოკეი. Mission failed. We'll get 'em next time. შემდეგი არის პიკაჩუსი. ამას რამდენს დავუწერ, აბა? შენ მითხარი ჯერ. 10-დან 8-ს. 8-ს? ნუ ხო, ანუ გემრიელია, ნუ 8-ს არ ვიცი, მაგრამ ერთი 7-ს 6-ს დავუწერდი მე. და ნუ ხო, კაი, გადავიდეთ შემდეგზე. ტადან. გავხსნათ ორივე ეს. მეც. ანუ მოდი ავიღოთ ეს და ეს როგორც ჩანს არის ჩიფსი. რას ვიღებდი? გულის ფორმის. ნუ ხორცის სუნი აქვს, ანუ ჩვეულებრივ ჩიფსი არის ეს. რა იყოს რო შეიტანე, ისე შეისუნთქე, ანუ არ შეიძლება ეს ექნა რაღაც გატყნა. ჩაიფშხნა. აა, კაია, მაგრამ ხო. ანუ ისეთ განსხვავებული არ არის ამის შოვნა აქაც შეგიძლიათ. თბილისში იყიდება ალბათ. ანუ ჩვეულებრივია, იმიტომ რომ თბილისში შეიძლება ამის ყიდვა. ხო, მაგრამ იაპონურია. მაგრამ იაპონურია. ხო, რა ვიცი, ალბათ ხუთს დავუწერ მე, იმიტომ რომ ანუ აქაც შეიძლება რა. შენ? 6-დან 4-მდე. 6-დან 4. ანუ 10-მდე უნდა შეაფასო, 6-მდე არ არის, 10-მდეა. თუ 10-მდე? 2 hours later. 5. კაი, მე გავხსნი და ნახავ რა იქნება შიგნით, ეს არის რაღაც კატის თათები არის, ფეხები არის ვარდისფერია, მიდი ერთ საშენ წამოიღე, მაგრამ და ანუ ალბათ არის ჯელიბონი ჩვეულებრივი, მაგრამ კატის თათის ფორმის ხელი. მარწყვის სუნი. მოდი გავსინჯოთ. და ავაციდეთ, მაგრამ კაი. სხვა მე ჯელიბონის გემო. ნუცდა. მ. არა ჩვეულებრივი. რაღაც სხვანაირი გემო აქვს. მიდი ერთი აიყიდე. მე რო ვერ ვიტყვი რის გემო იყო, იმიტომ რომ რაღაც განსხვავებულია რა, ალბათ მალინა თუ მაგის გემო დაახლოებით. რას უწერ? პირდაპირ თქვი რას უწერ? დავუწერ ამას 7-ს, იმიტომ რომ არის რა ნორმალურია რა. 10-დან 7. შენც? ხო. სხვა რო დაწერო არა? არა. რატო? 7. გადავიდეთ შემდეგზე. კაი, გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგში არის ეს, როგორც ხედავთ. ანუ არა წერია არაფერი წესიურად ინგლისურად, ამიტომ მოგვიწევს უბრალოდ გავჭრათ და ვნახოთ რა არის. ანუ ამას გადავტეხოთ შუაზე და ვნახავთ შიგნით რა არის. ჩამოვფშხნო. ეს როგორც ჩანს, ერთი პატარა ბურბუშელა არის ტკბილი. ანუ, ეხლა გეტყვით როგორი გემო აქვს. აქვს ბურბუშელის გემო, მაგრამ გარშემო არის შოკოლადი. არაფერი განსაკუთრებული, იგივეა ეხლა ბურბუშელა შოკოლადში წააწოთ. აუ არა, რას დავუწერ აბა? 10-დან. ისევ. 10-დან 5-ს. მე დიდად არ მომეწონა, ამიტომ 4-ს დავწერ მე. დანადგურდა აღარ არის. პატარა ბურბუშელა იყო, ანუ ალბათ კაი ფასი ეღირება და ამის მაგრამ მირჩევნია სადმე ბურბუშელა. კაი, შემდეგი არის ეს არის შემდეგი ტკბილოვი რაც მე მაქვს, არ ვიცი რა არის, მაგრამ რაღაც ანიმეში მყოფი პერსონაჟები ახატია, არც ანიმე ვიცი რა არის, მაგრამ დროა გავჭრათ. აი ძლივს რაღაც ცოტა ისეთი. ეს რა არის? ეს არის შემდეგი ტკბილეული, რომელიც იყო ამაში, აზზე არ ვარ, რა არის, პატარა ვარსკვლავი არის. სუნი არ აქვს, მზად ხარ? კი. კაი, წავიდა. დამანტრაკ. რას უწერ? რას უწერ კი არა, როგორ გემო აქვს? ჰა, როგორ გემო აქვს? მიდი შენთვის მეორე ვამბობ, რაღაც აუნაცნობია ჩემთვის. ჩემთვის. რაღაც შოკოლადის ის არის გემო. გამხმარი შოკოლადის გემო. გამხმარი შოკოლადის გემო? აა, ყველი. გამხმარი შოკოლადის გემოს უწერ ალბათ 5, ჩვეულებრივ 5. 4. ოკეი. ვა, განსხვავებული შეფასება. შემდეგი არის ესეთი რაღაც. და მე რო ეს მინდა იყოს. რა არის? შემდეგი გვაქვს გარმონი ჩვენს. გვაქვს ეს დიდი. რომელი გავხსნე მოძებე? არ ვიცი, პირველი. მოდი ეს. ანუ ერთი და იგივეა მგონი, ამიტომ მოდი ეს გავხსნათ. შევიტავე შენ ეგ მეკროზე. ანუ ყველაფრის პროცესს რო ახსნი რა. ამოიღე. როჭი შევყოფ შიგნით მაკრატელს და ეს დავაჭერ რომ კარგად გაიჭრეს. ამოიღე. გულის ფორმებია. სხვადასხვა ფერებია, აი, დანახეთ რაღაც სხვადასხვა ფორმებია შიგნით და ფერები. ამას ამოვიდა მწვანე მე წითელი. აა გულებია. ჩიფსები. 3 2 1. ჩიფსია. ჩიფსი ოღონდ რაღაც სხვანაირია რა. ყვითელი. კაი, ვიყოფ ახლა ეს თქვი რა ქვია, როგორ გემო აქვს, რის გემო აქვს? აა ჩიფსის ხო. ამას დავუწერ. ავი 6 10-დან, მაგრამ აი თავიდან კარგი გემო აქვს რაღაც, კარგად მიდის, მაგრამ მე რაღაც რო შეჭამ ბოლოში უკვე რაღაც ცუდი გემო მოსწონს რა. შენ რას დაუწერ? იგივეს. აა დავამართე დიაბეტი უკვე, მაგრამ არა შორს. 10-დან 6 იყო წინა და მოდი ახლა გავხსნათ ეს, რომელიც აქ არის. შემდეგი გვაქვს ეს, როგორც ჩანს, არის რაღაც კექსის ფორმა აქვს, ანუ აქ ახატია რომ რაღაც პატარა ნამცხრების თავებივით არის, სახეები აქვს. და მოდი გავხსნათ, ვნახოთ რა იქნება. სხვა რა უნდა ყოფილიყო თუ არა მართლა და პატარა რაღაც კექსის თავები. გარედან დიდები ახატია? თეთრი შოკოლადი და თავი შოკოლადი და შავი შოკოლადი არის როგორც ჩანს შიგნით. მოდი გავსინჯოთ. შუა გავყავდი ჯერ ერთად რომ ჭამ მერე. ანუ თეთრი შოკოლადი და შავი შოკოლადია ჩვეულებრივი. ამერა. არაფერი ისეთი, მაგრამ გემრიელია ძალიან. კაი, რას დაუწერ 10-დან? 10-დან. თუ ჩემი დაწერის დროა. აი მე დავუწერ ამას 8-ს 10-დან, იმიტომ რომ არის გემრიელი. მოდი შემდეგი გვაქვს წვენი, როგორც ჩანს, იაპონიიდან გამოგზავნეს წვენი. ცოტა სახიფათოა, ალბათ ამეთანხმებით. იაპონიიდან გამოგზავნილ წვენს რო ვსვამთ, მოდი აქ ვნახავ ჯერ ვადა როდის გასდის. ეს არის კოკა-კოლა როგორც ჩანს, უბრალოდ აქ არ იყიდება ესეთი, აქ არ იშოვება თბილისში სანგრიას სპარკლინგა წერია. ნა, ჭიქები გვაქვს. არის იაპონური და რა ვიცი, ვნახოთ. ხო, ძალიან მაინტერესებს. აი მე. არაყის არა ეს. ეს ჩავასხით რაღაც ცოტა რომ ანუ მოიტანოს რა კარგად. არ იცი გასინჯო, მოდი გასწავლი და მერე გასინჯო. აი შენ. ჯერ უნდა შეხედო მზეს და ესე შეანჩხირო კარგად რა. წითელ ღვინოს. ანუ საერთოდ სხვანაირი გემო აქვს აი ესეთი გემო არ ვიცი, ანუ რამე ლიმონადს აქვს თუ არა, იმიტომ რომ ეკნება დამატა. ნუ კაია რა. წავა რა. მაგრამ ამას ეხლა სასმლებიდან, სასმელებიდან. შენ ეხლა ჩვეულებრივი კოკა-კოლა გირჩევნია თუ ეს? ჩვეულებრივი. ამას რაღაცნაირი გემო აქვს. და რას ხო, მე სხვათა შორის მომეწონა, ეხლა დავუწერ ხუთს, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩემთვის კაი გემო იყო. ნუ უბრალოდ ხო საუკეთესო არ იყო, იმიტომ რომ ჩვეულებრივი კოკა-კოლა მირჩევნია. უბრალოდ განსხვავებულია რა. მოდი შემდეგი არის ეს ორცნობილა, რომელიც აქ გვაქვს და ეს არის პატარა ორცნობილა. რომელსაც ახატია კურთქვიტა. კურთქვიტა, მე თაგვი უნდა მეთქვა, კიდე კაი გადამარჩინე, დიახ, მადლობა. და ანუ ეს არის ჩვენი პატარა ორცხობილები, ორი ცალი, როგორც ჩანს. ხო და ეს, ანუ არ ვიცით, კბილია თუ სუხარი, მაგრამ ანუ პრია რაღაც ჭვიალებს, ალბათ კბილია. აი ცარცულ რაღაცა. მოდი გავხსნით ჯოს და ვნახოთ რის გემო იქნება და როგორი. 1 2 3. არ ჩემ გუნდში უკვე ვიცი რა კარგი გემო აქვს. არა, ცოტა. კაია, ნუ პატარა ორი ცალი ესე არ არის, მაგრამ შემდეგი შეფასება. არა, შეფასება. Mission failed. We'll get 'em next time. მე 10-დან 1-ს. ერთს. და ნუ ამას ეხლა გემოთი დავუწერ, რა ვიცი, 7-ს, იმიტომ რომ მომეწონა, ანუ გემრიელი იყო რა, ჩვეულებრივ სუხარს ჯობია მე ალბათ რა. გაიგეთ რომ ერთი დავწერე. ერთი დავწერე, როდის ვთქვი? 10-დან ერთი არ ვთქვი. ვთქვი, რა თქმა უნდა, ვთქვი. ერთს. ერთს. ამან რას? შემდეგი გვაქვს ეს კრეკერი. მოდი გავხსნით მათ და ვნახოთ რა არის, ბარემ აქ. What is in there? მინი კრეკერებია. ყველაფერი პატარ-პატარებია და ცოტაა. შენ აიღე ესე. შენ აიღე. რას ქვია მეიღო, შენ უნდა აიღო. ნახე რა. ანუ გატეხილი მე დამიტოვა. ამას კიდე მიჭახუნება უნდა გადატყდება შუაზე. კაი, გავსინჯოთ 1 2 3. ორეოს გავს, უბრალოდ თეთრი პეჩენიაა და შიგნით არის მარწვი რა. გემრიელი იყო, შევაფასებ როგორც კრეკერი ჩვეულებრივი. 7-ს, 10-დან. 10-დან 3 hours later. 8. 10-დან 8? მე დავწერ 7-ს, იმიტომ რომ, ნუ, რა ვიცი, უკეთეს შეიძლება ყოფილიყო უფრო განსხვავებული, მაგრამ ნუ გემრიელია. კაი, მოდი გადავიდეთ შემდეგზე. ჩემი ეს. კაი, ანუ შემდეგ გვაქვს ეს, როგორც ჩანს. არ ვიცი, ანუ არ ჩანს რა არის საერთოდ. ხო, ანუ ვერ მივხვდები აქ შენობაა და ორი ქალი რაღაც გოგზე შეყო ცხვირი რა იყო. დასვენა გამიგე. რა? რისი ფორმა? მე კაია ხო? მეც მოგეწონა? ხო და უფრო მოგეწონა. რაღაც სხვადასხვა ფორმებია და რა ფორმაა კარგი. ნუ ძალიან უცნაური გემო აქვს, არ ვიცი რა არის, მაგრამ აი გარტყავს რა. ხო, ნუ არ ვიცი რის გემო აქვს, რაღაც ძალიან უცნაური ჩიფსია ჩვეულებრივ, ანუ ჩიფსისავით არის, მაგრამ შემდეგი უცნაური გემო აქვს და შეაფასე რა შემდეგი. 10-დან ვუწერ მე ნულს. რა ნულს? ნული. ცოტა განკითხული. მე ვაკვირდები. რას აკვირდები? 7 დავწერე. 10 დავწერ. 10-დან ვუწერ 6-ს. ნუ დავიდე 0-დან 6-მდე, მაგრამ მე დავუწერ 4-ს, იმიტომ რომ არ მომეწონა გემო, რაღაც ცოტა უცნაური იყო, ამიტომ ხო მოვიშორეთ ცოტა შორს, გადავდოთ გადამღებთან. და გავაგრძელოთ ჩვენ ბოლო. და ბოლო ვნახოთ რაც არის შიგნით. ეს არის კიტკეტი. ვა, კიტკეტი, კაი. ეს არის კიტკეტი, გემრიელი კიტკეტი ხო ეს ხო. ისე მე რო გავიდე და ეს რო იყოს წამყვანი თქვენი, ანუ რა სიტყვით რა, მგონი ჩემი აი კარგად ესროლებს ყველაფერს. და შიგნით ხო, ანუ არის ეს არის კიტკეტი? რატომ მეგონა უფრო დიდები? ადრე კიტკეტი იყო რაღაც დიდი. ტვიქსია ეგ დებილო, ტვიქსი. კიტკეტი არ არის, ტვიქსი. შიგნით არის კიტკეტი, როგორც ჩანს, არ ვიცი როგორი რაღაც არის, მაგრამ ხო, თეთრი შოკოლადია მგონი, მაგრამ არა. მიაჯახუნე. ეს მთლიანად მინდა. მიაჯახუნე. კიტკეტია ფორთოხლის გემოთი. ანუ გემრიელია ძალიან მომეწონა რაღაც ფორთოხლის გემო აქვს რა, გარედან შოკოლადია და როგორც ჩანს არის სულ ფორთოხლის გემოები. ეს ჩამოვყევ. არა, მომეწონა. და ანუ ამას რაც დავუწერ ბოლოს. მე დავუწერ 10-დან 10-ს. 10-ს? ხო, ანუ ახლოს მიდის, მაგრამ ნუ 10-ზე არ ვიცი, მაგრამ არა, 10-დან 9-ს, 9-ს. ხო, 9-ის დაწერას ვაპირებდი მეც, იმიტომ რომ ანუ კარგია, ძალიან გემრიელია, მაგრამ ნუ 10 არ მგონია რომ ამას სჭირდებოდეს. ვფიქრობ, რომ თქვენც უნდა სცადოთ, იმიტომ რომ ყოველ თვე სხვადასხვა ტკბილეული არის შიგნით. ასევე ამას მოყვება, როგორც ვიცი, რაღაც სათამაშო, პატარა რბილი, მაგრამ აქ არ მოყვა და ამის მაგარად მოყვა ის რაღაც ჟელიბონი რო იყო. მაგრამ ანუ ძალიან მაგარია, ეს არის პრემიუმ ყუთი. აი აქ წერია პრემიუმ ყუთი. Box. და ანუ box არა. რა წერია დაიკითხე? Premium box. ხო, პრემიუმ box. და ანუ ეს არის პრემიუმის ყუთი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ კლასიკა. კლასიკა თუ არ ვცდები უფრო იაფი ღირს, მაგრამ საკმაოდ ბევრი რამ არის შიგნით, ნუ ამ სასმელის გამოკლებით თუ არ ვცდები და კიდე ერთი ორი რაღაცის. მაგრამ ანუ ძალიან გემრიელია, მომეწონა. მადლობა Tokyo Treats, შედით გამოიწერეთ tokyo3.com-ზე, ლინკი იქნება აღწერაში. თუ ამ ლინკიდან გამოიწერეთ, ფასდაკლებაც გექნება თქვენც. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა Tokyo Treats. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ. გამოიწერეთ ვორნატოს არხი. ხო, ვორნა იცოს. და დააკომენტარეთ რას ფიქრობთ, რომ გადავიღოთ მე და დეა. ერთად რა. ლაიქ, გამოწერა, კომენტარი. და გნახავთ შემდეგ ვიდეოში..